ნათლობარი კარი. ქრისტიანობაში ეკლესიის კარია. ან ჩვენ ნათლობით ხვდებით ეკლესიის ნაწილი. ეკლესია არის ქრისტეს სხეული. ეკლესია არის ქრისტეს სხეული. ნათლობარი კარი, რომელთა ჩვენ ეკლესიის ნაწილი ხვდებით. მაგრამ ეხა შეხედით. აი რაც მათემ თქვა, იგივე რომ თქვა სხვაგვარად. დავუშვათ, ჩვენ შევედით სპორტ დარბაზის კარში. აი კარი გაგვიღეს და შევედით. ეხა ჩვენ თუ იქ არ გამოვიცვალეთ, არ ვირბინეთ, არ ვივარჯიშეთ, ილეთები არ ვისწავლეთ. Ra, ჩვენგან სპორტსმენი უკვე გამოვიდა კარში რო შევედით. Ai უნივერსიტეტის კარში შეხვედი, 4 წელი რო იქიდგე, რო გაუბრუნდები დიპლომს გამოგატანე. Na, დიპლომი შეიძლება გამოგატანო. Მაგრამ აქ რა იქნება? Არაფერი. Ხოდა. Კარი მარტო არ არის ის, რომ არ ნიშნავს იმას, რომ შენ უკვე რაღაცა ხარ. Თან ახლა ნათლობის დროს დააკვირდით რა ხდება. Ჩვენ უფალს რაღაცა პირობას ვუდებთ. ყველაზე მთავარი იქ ხდება. ჩვენ უფალს პირდებით, რომ განვეშორებით ეშმაკს, ყველა მის ცოდვას, ყველა მის საქმეს, ყველა მის ურჯულოებას და გავყვებით ქრისტეს. აი ჩვენ მაგ პირობას ვდებთ. ეხლა დაუშვათ, შენ რა ქვია? გიო, შენ რო რა მითხარი? ზურას რო პირობა დაუდო, დაუშვათ. აი ზური, მე ხარ შენთან ერთად ვარ იმ საქმეზე, რასაც შენ აპირებ. დაუშვათ, რო არ შეასრულო. Marto pirobis dadeba rame ari? Ai daushat, katsi kho tavisi sitqit fasobs. Katsi sitqas ro itqis kho una sheasrulos. Gio tu itqis da gaaketebs, eg ukve magari ambav. Svadrosats tu itqis da gaaketebs, gio sitqas kide fasi daedeba. Da radgan gio sitqa dafasteba, esegi gio dafasteba, rogorc katsi kho martan. Mar ertkhel tu itqis da ar gaaketebs, orjel samjel. Машин гио ситқос фаси екаргеб. Хо марталия расто. Да ჩვენ ზუსტად ეგეთი სიტყვა მივაცით უფალს ნათლობის დროს. Да თუ კაცი თავისი სიტყვით ფასობს ადამიანის როგორც ქრისტიანი, აი ამ სიტყვის შესრულებით ან არ შესრულებით ფასდება. ჩვენ უფალს შევპირდით გამოყვებით. მაგრამ თუ ადამიანი მარტო მოინათლა და არ მიყვება, არ მიყვება რას ნიშნავს? არ ბაძავს ქრისტეს. Ar bazaus. Da. Tu adamiani stilops ro Kristos mibazos, is ikneba Kristian. Tu adamiani art stilops ro mibazos, is ver ikne, es nishnavs ro pirobas arasrulebs. Daba rogor ga Kristian. Kristiani is ari vins Kristos miqveba, vins Kristos mimdevaria. Esmit razia laparido. Chven tu Kristos mimdevari ara vart, anu chven tu art stilops ro Kristos mibazot, mashin ranairat vart Kristiani. Imito tki ro sheleva moinatlos adamiani, mara Kristiani ari qosbet. Ეს რამდენი ადამიანია, მონათრულია, მაგრამ არც ლოცულობს, არც მარხულობს, არც აღსარებას ამბობს, არც ეზიარება, არც წირვა-ლოცვას ესწრება და კი გონია რომ არის ქრისტიანი, მაგრამ სინამდვილეში ის იმ პირობას არ ასრულებს. ახლა აღარაფერს ვამბობ იმას, რომ ათასგვარ ცოდვაში ვარდება ადამიანი. და ჩვენ შევპირდით რომ ეშმაკს და მის ცოდებს განვეშორებითო და ქრისტეს გავყვებითო და არ ვაკეთებთ, აბა როგორ ვარ ქრისტიანი? მაგაზე ალაპარებ. და პირველი იცი რას აღმოაჩენ? ქრისტეს მიბაძვას რო დაიწყებ. აი პირველი უეჭველად რაც უნდა აღმოაჩინო არის ერთ-ერთი აი უტყუარი რაღაც. აღმოაჩინე რომ შენ არა გაქვს ძალა რო ქრისტეს მიბაძო. და მე დადგება საჭიროება აღსარების რო ნანობ იმას, რომ აი უფალო მე მინდოდა რომ ამაში მომებაძა, მაგრამ არ გამომივიდა. აი ახლა რაში უნდა მიგებაც? დაუშვათ. ვიღაცამ შეურაცხყოფა მოგვაყენა. ქრისტემ მოითმინა და აპატიო. ჩვენ შეიძლება ტანსაცმლიდან ამოხვდეთ, ეს ჩვენ როგორ გამიბედ და მიხვდებით, რომ ჩვენს ადგილზე ქრისტე ესე არ მოიქცეოდა. დაუშვათ, ვიღაცას ჩვენი დახმარება დაჭირდა. ქრისტე ამ დროს დაეხმარებოდა. თან როგორ დაეხმარებოდა, იცი? სახარებაში როგორ წერია? ქრისტე ადამიანებს რო ეხმარება, განკურნავს თუ რაღაცა თავს აუხევს თუ მკვდრეთით აღადგენს, თავს მიეფარება. რო არ თქვა, რომ აი ესო ქრისტემ გააკეთა ეს და ტაშის პრო არ დაიწყო. ჩვენ როგორ ვიზავდით, ჩვენ თუ რაღაც სიკეთეს გავაკეთებთ, გულში გვაქვს და ვერ ვიტევთ იმას, უნდა გამოვიდეთ და ვთქვათ, რომ აი ეს მე გავაკეთე, იცით, ეს მე გავაკეთე. ხო კარგად გამომივიდა, ხო მაგარია. ხო და გამოვიდა, რომ ჩვენ ქრისტეს ვერ მიბაძეთ. ამიტომ ეს ბევრ რაღაცას აღმოაჩენს ადამიანს და უნდა ადამიანმა აღსარება თქვა, შეინანოს. აღსარება ნიშნავს, რომ ჩვენს გულში თუ რაიმე ცუდია, იქიდან გამოყარო.
და თუ რაიმე კარგია, ის აღორძინა, დათესო და გაიზარდოს და ადამიანმა სათნოება ისწავლოს.